ai maxendeba spitakis mitzis tsura, rotsa pirvelebi kartvelebi chavidin, piradat vitsnob ekimebs, romlebits ai qovelgvari mobilizebis gareshe, ubralot agne da chavidnen. Mis gareshe da gamotsxadebis qolopris gareshe. Ყველა აკეთებდა ამას. Ამ შემთხვევაშიც ქართველი მაშველები ერთ-ერთი პირველები იყვნენ, ვინც გაემგზავრნენ, ჯერ 60 მაშველი გაემგზავრა, მე კიდევ 200. ახლა 100-ია და გზაშია. 100 მაშველი მუშაობს მოვლენების ეპიცენტრში და ჩვენი ჟურნალისტიც ბექა პატურაშვილი იმყოფება ეპიცენტრში ახლა. რა მდგომარეობა ის ხაზზე ყავს და გვეტყვის. ბექა, გამარჯობა. გამარჯობა, ბექა. Რა მდგომარეობა, საკმაოდ მძიმე მდგომარეობა, როგორც ვიცით, როგორც ინფორმაცია გვაქვს, შენი ჩართვებიდანაც ვიცით, შენ როგორ ხარ და ზოგადად რა ხდება გითხარ. Panikuri, შეიძლება ითქვას პერიოდულად. Სიტუაცია მეტნაკლებად, რაც რესურსი არსებობს, მართავენ ეს ადამიანები და ცდილობენ რომ მაქსიმალურად ბევრ ადამიანს დაეხმარონ, თუმცა წინა ჩართვაშიც კურიერში ვამბობდი და ახლაც ვიტყვი რომ რაც უფრო მეტი დრო გადის, უფრო და უფრო რთულდება საქმე იმ ხრივ რომ რისკები იზრდება იმ ხალხისთვის, ვისაც ჯერ კიდევ აქვს გადარჩენის შანსი და ასეთები არიან საკმაოდ ბევრი. Ყველა შენობასთან სადაც ვიყავით ახლოს, აი ახლაც აქ სადაც ვართ ეს ერთ-ერთი ცენტრალური ზონა არის, ასე ვთქვათ, სტიქიის. Ადამიანების ხმა ისმის პერიოდულად და ეს ხალხი ახლა ვინც ცდილობს რომ ნანგრევები მეტნაკლებად გაწმინდოს რომ მათ ლოკაციამდე ჩავიდნენ, პერიოდულად ეკონტაქტებიან, ეძახიან და არის ისეთი შემთხვევებიც, როდესაც იქიდან აგებინებენ პასუხს და აი ეს არის ხოლმე ყველაზე ემოციური მომენტები ამ დროს, ნუ ადამიანები ცდილობენ რომ გარკვეულწილად იმედი დაიტოვონ. Რა შეეხება, როდესაც ვახსენებთ პანიკას, ამ შემთხვევაში ვგულისხმობ იმას, რომ რესურსი მაინც არ არის საკმარისი. ხედავთ, რამდენი ადამიანია ადგილობრივი მოსახლეობა, მოხალისეები, ადგილობრივებიც ეხმარებიან მაშველებს. Უამრავი მძიმე ტექნიკა მუშაობს. ყველგან არის გაყვანილი, ასე ვთქვათ, ხაზები, ელექტროსადენები, იმის მიუხედავად, რომ ელექტროენერგია ქალაქში გათიშულია, ყველგან არის მცდელობა, რომ სპეციალურ ტექნიკას მაქსიმალურად შეუწყონ ხელი, რომ არ გაჩერდნენ. Მაგრამ ამის მიუხედავად უჭირთ ადამიანებს ემოციების გაკონტროლება. Ხედავთ, საკუთარი ხელებით ცდილობენ ისინი, რომ ერთმანეთს დაეხმარონ და როდესაც არ ყოფნით დრო, არ ყოფნით მოთმინება, ამ დროს ძალიან იზაბება ხოლმე სიტუაცია და ერთგვარი ისტერიკა აქვთ პირდაპირ, შეიძლება ითქვას ესე და ეს არც არის საქართველოს მოქალაქე, ეს არის ძალიან ბუნებრივი მდგომარეობა აქ. Ორ დაკარგულ მოქალაქეზე ხომ არ გაქვთ ინფორმაცია, ხომ არაფერი ახალი? Ამ ინფორმაციას იგებს პირველ რიგში საელჩო. Გახსნილი არის მოგეხსენება ცხელი ხაზები და მე უსმენდი ეთერს მანამდე, როგორც მივხვდი, საელჩოს წარმომადგენელი საუბრობდა. Იქ მიდის პერიოდულად ინფორმაცია, იყო თავდაპირველად ცნობები 10-მდე დაკარგული საქართველოს მოქალაქის შესახებ და ეს პერიოდულად მოწმდება. ჩვენ აქ ასე ვთქვათ ვართ ველზე და მეტნაკლებად მხოლოდ ის ინფორმაცია გვაქვს, რასაც თვალით ხედავთ, თუმცა ესაც საკმარისია სიტუაციის შესაფასებლად. ჩვენ აქ საქართველოს მოქალაქეები არ გვინახავს და მსგავს ხოვთან კავშირი არ ქონია. Რო გავაგრძელო სიტუაციის აღწერა, გარდა იმისა, რაც ჩანს დანგრეულ შენობებს გულისხმობდა, აი ამ ძიმე სურათს, რაზეც უკვე ვილაპარაკეთ, არის დანარჩენი ქალაქი, ხო, რომელიც არ დაინგრა, მაგრამ ეს შენობები მეტწილად არის უკვე ცხოვრებისთვის შეუსაბამო. აქ წარმოუდგენელია, რთულად წარმოსადგენია, როგორ შეიძლება ადამიანებმა ცხოვრება გააგრძელონ. აი ნახეთ, მთელ ქუჩაზე ჩამონგრეული შენობები, ჩამონგრეული სახლები, ან ნაწილობრივ დაშლილი, დაწვენილი და სავარაუდოდ ეს მოუწევთ რომ ამ ყველაფერს დემონტაჟი გაუკეთოს. Როგორ ხდება მათი ევაკუირება და საკმარისია თუ არა საკვები და წყალი? Არის მოხალისეთა ჯგუფები, არის ჰუმანიტარული ორგანიზაციები, რომლებიც არიგებენ, აი ქუჩაში დადიან, პირდაპირ არიგებენ წყალს, საკვებს, ეძახიან ადამიანებს, რომ თუ ვინმეს არ აქვს საკვები, მათ შეუძლიათ რომ მიაწოდონ. გარდა ამისა, საკმაოდ ცივა, ღამის განმავლობაში მინუს 10 გრადუსამდე იყო ყინვა და თბილი ტანსაცმელიც პრობლემაა. Пледები
თბილი ტანსაცმელი ეს ყველაფერი მეტნაკლებად მოაქვს და ცდილობენ რომ დაეხმარონ, თუმცა საკმაოდ დიდი დასახლება უშუალოდ ეს ქალაქი და არა მარტო ეს 10 პროვინცია არის დაზარალებული, როგორც ვიცით, უამრავი ადამიანი დარჩა ღია ცის ქვეშ. ღამის განმავლობაში ჩვენ აქ ვაკვირდებოდით სიტუაციას, როდესაც ამ ქალაქში ჩამოვედით, ქუჩები იყო სავსე მანქანებით და კარვებით. ვისაც ჰქონდა კარვები, მათ მოახერხეს რომ გაშალეს და იქ ძინავთ. არ ვიცი შეამჩნიეთ თუ არა, პირდაპირ ტროტუარებზე არის ანთებული ცეცხლი. აქ ადამიანებმა ღამე გაათენეს, მათ შორის მათ, ვინც ჯერ კიდევ არ იცის საკუთარი ოჯახის წევრების ბედი და დაშავებულებისთვის სამედიცინო დახმარების აღმოჩენა ხერხდება საკმარისი. ბოდიში კითხვა ვეღარ. დაშავებულებისთვის სამედიცინო დახმარების აღმოჩენა თუ ხდება ადგილზე, თუ ყოფნით სამედიცინო პერსონალი? Კი, ანუ ყველა ფეხის ნაბიჯზე ისმის სასწრაფო დახმარების მანქანების ხმა. ვერ ვიტყვით, რომ სამედიცინო პერსონალი არ არის. როგორც ვიცით, დიდ დასახლებულ პუნქტებში გახსნილი არის სპეციალური პუნქტები, საავადმყოფოები ბუნებრივია, მაქსიმალური დატვირთვით მუშაობს და გარდა ამისა არის სხვა ზონებიც იმისთვის, რომ ერთის მხრივ დაშავებულები, მეორეს მხრივ კი უსახლკაროდ დარჩენილი ადამიანები განათავსონ და ამის ორგანიზება მეტნაკლებად ხდება. თურქეთის სახელმწიფო ახერხებს მეტნაკლებად და სტრუქტურების კოორდინაცია. ბექა, რამდენადაც ვიცით, 67 ქვეყანა მეტი ყოველდღე ემატება რიცხვი ქვეყნების, ვინც ეხმარება თურქეთს და აი რამდენად იგრძნობა ეს და ყველაზე მეტი რისი საჭიროებაა, გარდა იმისა, რომ ღამე ცივა და პლედი უნდა დაიხუროს ადამიანმა, თუ ეტყობა აი ამ სიტუაციას, აი ეს უზარმაზარი დახმარება, რომელიც მიდის ახლა თურქეთში და ორგანიზება როგორ ხდება ამ დახმარების? რა თქმა უნდა, ორგანიზება უფრო სპონტანურად. აქ არის ჯგუფები, რომლებიც აი სამაშველო და მოხალისეთა ჯგუფებს ანაწილებს. ალბათ ეს ყველაფერი ცენტრალურ ხელისუფლებასთან და შესაბამის უწყებებთან კოორდინაციით არის და კი ახსენეთ, ათეულობით ქვეყნის წარმომადგენელი მაშველები, ჩვენ დღეს მაგალითად გერმანელი მაშველები ვნახეთ, რომლებიც ერთ-ერთ ჩამოგრეულ შენობასთან მუშაობდნენ და ეს გერმანელი მაშველი მეუბნებოდა, რომ 4-5 ადამიანის გადარჩენა მოახერხეთ. ძაღლების დახმარებით ეძებდნენ ისინი დაშავებულებს და დაღუპულებს და საკმაოდ და აქტიურად მუშაობენ. იგრძნობა კითხვას პასუხი რომ გავაგრძელო, იგრძნობა რა თქმა უნდა ის, რომ ბევრი ადამიანი, ბევრი რესურსი არის ჩართული, თუმცა ისევ გამეორდები, რომ ეს არ არის საკმარისი. მხოლოდ ეს ქუჩაც კი, არ ვიცი რამდენად აღიქვამთ ახლა პირდაპირ ეთერის მეშვეობით, აი ეს სურათიც კი, ეს მხოლოდ ერთ-ერთი ლოკაცია. ასე არის ქალაქში და მთელი დასახლებებში, მთელი პროვინციებში, სადაც იყო განსაკუთრებით ძლიერი ბიძგები და ეს მასშტაბი იმდენად დიდია, რომ წარმოუდგენელია მოკლე დროში ამ ყველაფრის აღმოფხვრა, ასე ვთქვათ, და წარმოუდგენელია რომ ასეთ მოკლე დროში. ბექა, ძალიან დიდი მადლობა. ეს კადრები, რასაც ჩვენ უყურებთ, აი სულისშემძრელია და არ ვიცი, აი მართლა ძალიან ცუდად გავხდი, განსაკუთრებით ბექამ, როდესაც თქვა, რომ ნანგრევებიდან ადამიანების ხმა ისმის, მე არ ვიცი რა გულმა უნდა გაგიძნოს და ურთულესი ამბავი, არ ვიცი, ძალიან ემოციურია. ახლა ჩვენს გადაცემაში რეკლამის დროა, ჩვენ სულ მალე დავბრუნდებით ეთერში და გავაგრძელებთ გადაცემას.